აღსდგა. ჭეშმარიტად აღდგა. დიდება და მადლობა უფალს მისი დიდი წყალობისათვის. დღევანდელი დღე პირველი დღეა, როცა დაწესდა მადლიერების დღე. ჩვენ ვმადლობთ უფალს მისი დიდი წყალობისათვის, მისი კურთხევისათვის, იმ დიდი წყალობისა, რომელიც საუკუნეების მანძილზე მოევლინება საქართველოს. ჩვენ დღესასწაულობთ უდიდეს დღესასწაულს, აღდგომას ქრისტესი. ეს არის დღესასწაულთა უპირველესი დღესასწაული. აღდგომა ქრისტესი, ეს არის გამარჯვება სიცოცხლისა სიკვდილზე. და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა არ მოაკლოს საქართველოს მშვიდობა, სიხარული, სიყვარული და მადლი ღვთისა, მადლი, რომელიც ამოგვიყვანს ჩვენ იმ სიბნელისაგან, რომელშიც არაერთხელ ჩავარდნილა საქართველო. თქვენ დღეს დაკირიკდებათ ეპისტოლე და იქ კიდევ წაიკითხავთ. გახარებული და დალოცვილი იყავით დღეს 6 საათზე, საღამოს 6 საათზე შესრულდება სამადლობელო პარაკლისი წმინდა სამების ეკლესიაში, ტაძარში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, იხარეთ ორსავე სოფელსა შინა. ამინ. თქვენ ის დღეგრძელობით, წინამძღოლობით და ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად გაიხარეთ.